დღის ამბების ეთერის სტუმარი არის გრიგოლ გეგელია, პარტია ლელუ საქართველოსთვის საგარეო მდივანი გვერდდება. ახლა გრიგოლ, მოგესალმები, მადლობა იმისთვის, რომ გვითმობ დროს და ხართ ჩვენთან ხასემ. მოგესალმები, მადლობა თქვენ. კი ბატონო, გრიგოლ, მოდი დავიწყოთ კობახიძის განცხადებით. ფაქტობრივად გამოძიების დაწყებას ითხოვს კობახიძე ვარჰეის წინააღმდეგ, თან ამბობს, რომ მტკიცებულებებიც მაქვსო და რომ დავფიქრდეთ, რა შეიძლება იყოს ეს მტკიცებულება, სავარაუდოდ ჩანაწერი, ალბათ ფარულად განახორციელა სატელეფონო საუბრის ჩაწერა. მან აი როგორ შეიძლება გავიგოთ მისი ეს განცხადება? ეს არის რაღაცა მორიგი პროვოკაცია დასავლეთის წინააღმდეგ, თუ გუშინდელი ძალიან მნიშვნელოვანი დღის კონგრესში მეგობარი აქტის განხილვის საკითხის გადაფარვა. აი რომელ შემთხვევასთან გვაქვს საქმე? მოგესალმებით, მივესალმებით ჩვენს მაყურებელს. მე ვფიქრობ, საქმე გვაქვს ძალიან მძიმე ფსიქიატრიულ შემთხვევასთან, აქედან დავიწყებ. ძალიან რთულია სერიოზულად სხვა კომენტარის გაკეთება. მე ვფიქრობ, ჩვენ მივედით ისეთ ჩიხში, როდესაც აი ასეთი პირდაპირი, ასეთი მარტივი, ასეთი სწორხაზოვანი არასდროს არ ყოფილა არჩევანი. ჩვენ ან გამოვალთ ამ მდგომარეობიდან, სადაც გმართავენ არაადეკვატური, პარანოიული თეორიები შეპყრობილი პირები და წავალთ ევროპისკენ, ან დავრჩებით რუსულ ნაცისმიერ ჩაოპში, რომელშიც აი ასეთი პირები გმართავენ, რომლებიც ბრალდებენ ყველას აბსოლუტურად ომის, რევოლუციის, კრიზისის, რაღაცა სტაგნაციის მოწყობაში, რომელთაც ყველგან ელანდებათ განკვეული შეთქულება, რომლებსაც აბსოლუტურად ყველა ადამიანი აშინებს, მათ შორის საკუთარი ერი, საკუთარი მშვიდობიანი ხალხი. და ჩვენ საბოლოო ჯამში ვიღებთ კიდევ უფრო საშიშ პოლიტიკურ სიტუაციას, იმიტომ რომ აშკარაა, რომ ჩვენ არ გვართავენ ადამიანები, რომელთაც მოეკითხებათ არათუ გეოპოლიტიკა და პოლიტიკა, ვიცით რომ რუსები არიან, ხო? არც საღიაზიან მოეკითხებათ. აი წარმოიდგინეთ, თავად განსაჩო საზოგადოება. ვარჰეი არის ბოლო მეგობარი, რომელიც ყავდა ქართულ ოცნებას. პრაქტიკულად ბოლო ადამიანი, ვინც პასუხობდა, ასე თუ ვიტყვით, კობახიძის ზარებს და იმასაც დააბრალა, რომ სიკვდილით მემუქრებოდა. ხო წარმოგიდგენიათ, რომ ევროკომისარი სიკვდილით მემუქრებოდეს ვინმე? საერთოდ ასეთი რამე გაგონილა? საერთოდ ნორმალური ადამიანი შეიძლება, რომ ამაზე მსჯელობდეს და ამაზე ფიქრობდეს? ან გაგონილა, რომ პრემიერ-მინისტრი იწევდეს საუბრებს სხვადასხვა საგარეო მინისტრებთან და სხვადასხვა კოლეგებთან საერთაშორისო ასპარეზზე, როგორც ჩანს, რომ აქვს ჩაწერილი სხვაში გაუგებარია, ან რა გამოძიებას ითხოვს, ან რა სამხილი გააჩნია. და თუ მართლა გააჩნია სამხილი, ძალიან კარგი იქნება, თუ დადებს ამ სამხილს, იმიტომ რომ ყველანი ერთად გავიცინებთ იმაზე, რომ სავარაუდოდ, როგორც ვარჰეიმ თქვა, და ეს მე ვარჰეიმ დედს გამოვიცანი, ძალიან მარტივი მისახვედრი იყო, თუ საერთოდ ახსენა სლოვაკეთის პრემიერის ამბავი, ახსენებდა, რომ აი როგორც ცუდია პოლარიზება საზოგადოებაში, დიახ, ძალიან ცუდია, სლოვაკეთი არის ძალიან პოლარიზებული და ისაც ჩაიდინა პრემიერ-მინისტრის მიმართ ერთმა მოქალაქემ, რაც რა თქმა უნდა ძალიან ცუდი და დასაგმობი, ნებისმიერი ფორმის ძალადობა ნებისმიერ ქვეყანაში არის არასწორი. ეს მათ შორის პოლარიზების გამო მოხდა, დიახ, და მთელი ევროპა საუბრობს ამაზე. მე ამიტომ მივხვდი, როდესაც კობახიძემ ეს პარანოიული რიგიდი განცხადება გააკეთა, მე მახსოვს შემსრულებლებს უხსენე კიდევაც, რომ სავარაუდოდ ევროკომისარი პოლარიზების კონტექსში თუ იტყოდა საერთოდ, რომ აი როგორი ცუდი რამ მოხდა სლოვაკეთში. მაგრამ ნახეთ, თავარი ხო ფართო პოლიტიკური თემა არის და ეს არის ის, რომ დღეს მთელი მსოფლიო ხედავს, რომ საქართველოს მართავენ პარანოიული შეთქმულების თეორიების მოყვარული ადამიანები, რომლებიც ღიად დგანან რუსეთის სამსახურში, ღიად დგანან ჩინეთის სამსახურში, რომლებიც დადიან თეირანში სამძიმრებზე, რომლებიც არიან რა თქმა უნდა ავტოკრატიული ღირებულებითი ღერძის მატარებლები და ამას გამოხატავენ საკუთარ პარტიულ პოლიტიკურ პრაქტიკაშიც ძალიან კაფიოდ. ამიტომ ის რა ჩვენთვის მნიშვნელოვანია, ხო, კობახიძე წარმავალი არის და მადლობა გვერდს 4-ში კაციშვილს აღარ მახსოვდა კობახიძე აბსოლუტურად და ეს რუსული რეჟიმი. მაგრამ ნახეთ, ის რაც უნდა გვესწოდეს არის, რომ დღეს, აი აქ ახლა ივნისის დასაწყისში 2024 წელს, ჩვენ ქართველებს უნდა ქონდეს გააზრებული ძალიან კარგად, რომ ევროპული ინტეგრაციის გზა არის რეალურად დახურული, გაჩერებული. ანუ მასზე ცუდად კი არ მივდივართ, და მე თუ ეს კარგად არ მივდივართ, ყველამ იცის, საერთოდ აღარ არის გზა. ჩვენ უკვე გზას ავწდით, სხვა გზაზე წავედით, რაც არ არის ევროპული გზა, არ არის მშვიდობის გზა, არ არის უსაფრთხოების გზა და შესაბამისად ახლა მთავარი რაც უნდა გვესწოდეს არის სწორედ ეს, რომ ჩვენ უნდა დავიბრუნოთ საქართველო, უნდა გავათავისუფლოთ ის რუსეთის
სახური ხელისუფლებისგან და ძალიან ამბიციური კურსი უნდა გავატაროთ ამ ქვეყანაში. პირველი იმისთვის, რომ ის შევცვალოთ, რაც ამ ხელისუფლებამ დააზარალა და მეორე, რომ ის შევქმნათ, რაც ამ 12 წელში რა შექმნილიყო და არ შექმნილა, აი 200,000 სამუშაო ადგილი, რომელიც უნდა ქონოდა ამ ქვეყანას, რა არა ქართული ოცების რუსული ხელისუფლება. აი ეს სტაჟირება ახალგაზრდებისთვისაც უნდა ყოფილიყო, ის 1000 ლარი პენსია, რომელიც უნდა იყოს და რომელსაც ჩვენ აუცილებლად შევქმნით. ანაკლიის ღრმაწვანი პორტის პროექტი, რომელიც უკვე უნდა ყოფილიყო დასრულებული და პირველი გემები 4 წლისი უკვე უნდა შესულიყო და ეს არ იქნებოდა ჩინური პროექტი, ეს იქნებოდა ბევრი დროშის, ბევრი სახელმწიფოს საერთო პროექტი, რაც არის სწორი გზა ჩვენი სახელმწიფოს განვითარებისთვის. უამრავი რამე არის გასაკეთებელი. ახლა ჩვენ ჭირდება გაერთიანება, როგორც ერს, როგორც პოლიტიკურ საზოგადოებას, იმის აღიარებაც, რომ ბევრი რამ შეგვეშალა, ბევრი რამ სწორად გავაკეთეთ, რომ ახლა ერთადერთი სწორი რამ არის გასაკეთებელი, ეს არის რუსული ხელისუფლებისგან ამ სახელმწიფოს დახსნა. კი ბატონო, და გრიგოლ, აუცილებლად მინდა გკითხოთ ევროკავშირის ელჩის საქართველოში ბატონი პაველ ჰერჩინსკის განცხადებაზე. 6 თვის შეჩერებას უვიზო რეჟიმზე როდესაც საუბრობს, 6 თვის შეჩერებას კვალიფიციური უმრავლესობა სჭირდება, ნახევარზე ცოტა მეტი, არა ყველა წევრის, არამედ უმრავლესობის მხარდაჭერა დარწმუნებული ვარ, ეს ერთ-ერთი ვარიანტია განიხილება. კი ბატონო, რამდენად რეალურად გეჩვენებათ ეს სცენარი, იმიტომ რომ აი ძალიან გახშირდა თავად ევროპელი დიპლომატების მხრიდან სავიზო რეჟიმის შეჩერებასთან დაკავშირებით განცხადებების გაკეთება და აი მინდა ასევე დაანახოთ ჩვენს მაყურებელს ის რეალობა, რომლის წინაშე შეიძლება აღმოჩნდეთ ამ ქვეყნის მოქალაქეები, თუ ესეთი ტიპის გადაწყვეტილება იქნა მიღებული. დიახ, დავიწყებ იმით, რომ ეს არის სრულიად რეალური პერსპექტივა, სამწუხაროდ ხაზი მინდა გავუსვა, იმიტომ რომ ეს თუ მოხდება, ვიშებით ყველანი, ვიშები მე, ვიშებით თქვენ, ყველა ქართველი, ყველა მოქალაქე ამ სახელმწიფოს ვიშებით შედეგად, იმიტომ რომ ჩვენმა ხელისუფლებამ ერთ დროს ჩვენი ხელისუფლება რო ერქვა გვიღალატა, იმიტომ რომ ამ მთავრობამ, რუსეთის სამსახურში ყოფამ თავრობამ საკუთარ ერს გამოუცხადა ომი, იმიტომ რომ მათ უღალატეს საერთაშორისო თანამეგობრობას და ყველა იმ ძირითად იდეალს, რაც გააჩნია საქართველოს მოსახლეობის აბსოლუტურ უმრავლესობას და რა თქმა უნდა ჩვენს პარტნიორებს. ეს არის სრულიად რეალური რამე, პირდაპირ მოკიფის გარეშე შეიძლება თქვა, იმიტომ რომ მე როგორც საგარეო მდივანი მუშაობ ჩვენს საერთაშორისო პარტნიორებთან და დიპლომატებთან და ვიცი დადასტურებით მათი განწყობა და შეიძლება დაგიდასტუროთ პირდაპირ ყოველგვარი ჩერჩების გარეშე, რომ არაერთი სახელმწიფო ამას განიხილავს როგორც ზომას საქართველოს ამ ხელისუფლების კურსისადმი საკუთარი პროტესტის დაფიქსების მიზნით. ეს არ არის ისეთი რამ, რასაც ჩვენ ოთესმე ამბოვითხოვთ, ან ვემხრობით, ან ვლობირებთ, იმიტომ ეს ძალიან მძიმე დარტყმა არის ჩვენს ქვეყანაზე, თითოეულ ჩვენგანზე აქვე ითქვას, მაგრამ ეს არის, შემიძლია გითხრათ, ისეთი რამ, რასაც განიხილავენ მთელი რიგი სახელმწიფოები. მათ შორის არის 4 სახელმწიფო, რომელიც არის განსაკუთრებული ინიციატივით გამორჩეული ამ კუთხით, ამ მიმართულებით და ლობირებს პირდაპირ სხვა კოლეგებს და სხვა სახელმწიფოებს, რომ ეს ზომა იქნას მიღებული და შემიძლია გითხრათ, რომ კი, არსებობს 15 წევრი, რომელიც განიხილავს ძალიან სერიოზულად, რომ ეს ზომა მიიღოს იმისათვის, რომ საქართველოს გაუგზავნოს სიგნალი. რაც არის შემდეგი, ამ ხელისუფლების პირობებში საქართველოს არ გააჩნია არავითარი ევროპული გზა. ეს აღარ არის უკვე რაღაც გაფრთხილება, ეს უკვე რეალობა არის, სამწუხაროდ მოვედით აქ. როდესაც ეს ყოფილი რეალობად იქცა და არ უბრალოდ პერსპექტივად და გაფრთხილებად და რაღაცა შორეულ ამბავად, ეს უკვე ჩვენს წინ არის, აი ახლა შევატავკარგოთ ვიზა ლიბერალიზაცია გარკვეული დროით, აი ახლა უკვე დამკარგეთ ის ძალიან მნიშვნელოვანი შანსი, რაც ამერიკის შეერთებულ შტატებმა მოგცა, რომ მასთან კონდეს ვიზა ლიბერალიზაცია, რომ მასთან კონდეს მეტი ვაჭრობა, მეტი სამხედრო ურთიერთობა. ანუ ნახეთ, ძალიან მარტივად მშვიდობის და უსაფრთხოების შანსებს ვკარგავთ თან როგორ ეპოქაში, ისე ეპოქაში, როდესაც რუსეთ-უკრაინის ომის გამოისობით სულ სხვა ტიპის შანსები შექმნა ისტორიამ ჩვენგან დამოუკიდებლად. კი ბატონო, გრიგოლ, დაახლოებით რავადებზე არის განსაზღვრული ამ გადაწყვეტილების მიღება? აი ახლა არის მომენტი, როდესაც საქართველო 10 თავით წინ უნდა წავიყვანოთ. მეტი უსაფრთხოება, მეტი მშვიდობა, მეტი სოციალური დაცულობა ყველა ჩვენი მოქალაქისთვის, მეტი კეთილდღეობა და საქართველოს გაყვანა აი ამ ნაცრისფერი სივრციდან, აი ამ განუკითხაობის, უკანონობის, ავტოკრატიის სივრციდან, რომელშიც ჩვენ ვართ ქვეყნის შიგნითაც და არა მხოლოდ. კი ბატონო, გრიგოლ, ძალიან ძიმე. დაახლოებით ვითარების გამო. კი ბატონო, გრიგოლ, დაახლოებით აი რავადებზე შეიძლება იყოს განსაზღვრული. კი ბატონო, მაგენ წაიყვანა ქვეყანა.
კრიგო, დაახლოებით შეიძლება რავადებზე იყოს განსაზღვრული აი ამ საკმაოდ მძიმე გადაწყვეტილების მიღება ევროკავშირის მხრიდან. აი, რა პერიოდზე არის საუბარი, თუ შეიძლება რომ ვუთხრა ჩვენს მაყურებელს, თუ ფლობთ ინფორმაციას? ნახეთ, ევროპულ კომისიას, ის როგორც წევრ სახელმწიფოებს, გააჩნია რამდენიმე ტიპის კალენდარი. მათ შეუძლიათ რომ გააჩნიონ ვიზა ლიბერალიზაცია 6 თვიდან 3 წლამდე, მათ შეუძლიათ გააჩნიონ სხვა პოლიტიკური შეთანხმების კვალდაკვალ გარკვეული დროით ვიზა ლიბერალიზაცია. ამიტომ ეს ბერკეტი არის მათ ხელთ რეალურად. ეს არის ბერკეტი, რომელსაც რა თქმა უნდა აქვს პოლიტიკური წონა, პოლიტიკური შინაარსი, ის თუ რა ხნით გაჩერდება ვიზა ლიბერალიზაცია, ეს იქნება უკვე პოლიტიკური გადაწყვეტების საგანი. მაგრამ მათ აქვს ბერკეტი რომ გააჩერონ ვიზა ლიბერალიზაცია მინიმუმ 6 თვით და მაქსიმუმ 3 წლამდე. შემდეგ უკვე წევრ სახელმწიფოებს, ანუ ევროპულ საბჭოს, შეუძლია იმშელონ არათუ დროებით შეჩერებაზე, გარკვეული ვადით შეჩერებაზე, არამედ საერთოდ გაუქმებაზე. ამიტომ ყველა ქართველს მინდა ვუთხრა, რომ სიტუაცია არის კრიტიკული. მე ვიცი, ყველა ჩემო თანამოქალაქე ისიც, მაგრამ აი განსაკუთრებით იმ საზოგადოებას მინდა მევმართო, ვინც კლავაც ფიქრობს, რომ 41 ნომერი ქართული ოცნება, ეს რუსები და მონები, დიახ, და მეორე მხრივ ევროპული პერსპექტივა არის თავსებადი. ეს ასე არ არის. მე ამას უკვე 3 წელია ვამბობ. სამწუხაროდ ნაწილმა საზოგადოების ჯერაც შესაძლოა ეს მერ გაიაზრა, თუმცა ძალიან მცირე ნაწილმა, იმიტომ რომ ჩვენ ვართ აბსოლუტური უმრავლესობა პოლიტიკური თვალსაზრისით, განსაკუთრებულად აი ევროპულ საკითხზე, რაც არის ეროვნული საკითხი და მთავარი საკითხი, რა თქმა უნდა, ამ არჩევნებისა, მაგრამ მიუმართავ მათ, ვინც კვლავ თვლის, რომ 41-ის შემოხაზვა და ევროპული მომავლის სურვილი, რაც ჩვენ საზოგადოების უმრავლესობას სურს, ბუნებრივია, არ არის თავსებადი და ეს უკვე თქვა ევროპულმა კომისიამ, ევროპულმა საბჭომ, ევროპულმა პარლამენტმა, ცალკეულმა სახელმწიფოებმა. ჩვენ უნდა ავირჩიოთ ან ევროპული მომავალი, ან რუსული ოცნება. სხვა არჩევანი ფიზიკურად არ არსებობს. მადლობა, ძალიან დიდი მადლობა გრიგოლ იმისთვის, რომ დაგვითმეთ, რომ და მიიღე გადაცემაში მონაწილეობა. გრიგოლ გეგელიას ვუსმენდით პირდაპირ ეთერში.